რომლებიც უყურეს ეს არის ლევან კიკილიაშვილი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ რაილგანი. ოპა, გავადი რაილგანი ვასპით. რაილგანი ვასპი, იმიტომ რომ მინდოდა რაილგანით მეთამაშა, რა თქმა უნდა მინდოდა და რატო მინდოდა გეტყვით ეხლა. იმიტომ მინდოდა რომ რაილგანით არ მithამაშია მთელი ჩემ ტანკ ონლაინის თამაში კი არა, მთელ ჩემ ცხოვრებაში. აჰა, ვერ გავისროლი. და ფერი გვეყარება ლავმა და პარმაში ვიქნებით, ტური პარმა, რავი ეგრე ეწერა, ახალი ტურია რაღაცა და რავი, ჩემთვის ახალი ტურია, მე ეხლა ვნახე. ამან ხპ გაიღო. ოპა, ამას გავარტყით. რავი, კაი არის, რაილგანა კაია, რაილგანი კაია. ვერ მოვარტყიტო. კაი, ვერ მოვარტყი ეგ არაფერი, თავისა შვება რაილგანი და თვინები, ტვინსი ძალიან მაგარი იარაღია. ვფიქრობდი ეხლა გადავცვალო თუ არა, მაგრამ რაღაცნაირად მოვახერხებ და გადავიღებ ამ რაილგანით. მართალია კაცებს ვერ მოვკლავ. რა თქმა უნდა ვერ მოვკლავ, იმიტომ რომ არც ნაირი პრაკაჩკა არა მაქვს ტივი. ვერ მოკალი ჩემ. აჰა, ვაიმე რიკო, ვაიმე, მეშინია რიკო შიც. მოვკალით. წავიდეთ ეხლა. აუ, რაილგანს ვერ ვიტან. როგორც თემურ გვარაძე ვერ იტან, შავ წირზე ვერ ვიტან მე რაილგანს და მე აქ გოლდის იმედი, არანაირი გოლდის იმედი, გოლდზე უკვე ლაპარაკი ზედმეტია. წავიდა და გადავიღოთ let's play, მივხედოთ თამაშს. ამას ეხლა მივადგები, რა აბლატავებდა ერთი წეღან მე რომ მებლატაებოდა. ოპა, ეგრე, კაია. კაი იყო და აუ არა, რაილგანის სხვა. ნარებიც იმენა გალეჯს M1 და M2 და M1-ზე ლაპარაკი აღარ მაქვს. როგორც გითხარით, არანაირი პრაკაჩკა არა მაქვს რაილგანზე. ამას მოვარტყავთ? ვერა, ვეღარ მოვასწამი. ნუ ბოდიშს გიხდით, 3 კილი გავაკეთე. ბოდიშს გიხდით იმისთვის, რომ ბევრ კილებს ვერ ვაკეთებ, უბრალოდ ესა ჩემი ბრალი არ არის. ეს არის რაილგანის ბრალი თავისა შვრება რაილგანი, რაილგანი თავისა შვრება. ნუ ტაკ, რას შვება ეხლა გეტყვით. ის რო არანაირი პრაკაჩკა არა მაქვს და გაძლიერებული ვაფშე არ არის, მოდი ესე ვთქვათ რა და ეს არის ჩემი ბრალი არ არის. რაილგანის ბრალია და ვერა, ეგეც ვერ გავარტყი რიკოშეტი რა. ხო აი ეს let's play არ მინდოდა, მაგრამ რაილგანი კაია. რა თქმა უნდა კაია, მაგაზე ორი აზრი არ არის. გაძლიერებულ ხო გალეჯს ვაფშე და გაუძლიერებელი კიდე უფ. ოპა, გავარტყე. იმედია ეხლა, აუ აი ეს მაინც მალე ივსებოდეს რა. ეს გავმაზე. თუ მოვკალი. არა, მე არ მომიგონია გავმაზე. აი ამას ეხლა დავუმიზნებ აი ეგ, რა ვლატავ და წეღან ერთი. ოპა, გავარტყე, მოვკალი. ნუ კაია, რავი, ჩემი აზრით კაია, ვისაც არ მოგწონს სულ არ მაინტერესებს ერთი, ვისაც მოგწონს უყურეთ ამ let's play-ს და რაც მთავარია, subscribe-ი არ დაგავიწყდეს ჩემი let's play-ისთვის თუ ნუ ტაკ, ვისაც მოგწონთ ეხლა თორე ვისაც არ მოგწონთ კი მე რაც დაგაძალეთ, ოა, გავარტყი ჩემ. ვისაც არ მოგწონთ მე ვერაფერს ვერ დაგაძალებთ და ვერაფერს ვერ ნუ ვერაფერს ვერ გეტყვით რა, მე საწინააღმდეგო თქვენთან არაფერი არ მაქვს. გუშინ ვიღებდი მე ჩემ მეგობართან ნიქსონასთან ერთად ვიდეოს და ის ვიდეო ძალიან კარგი გამოვიდა, მაგრამ ბოლოში საბოლოოდ გავამაზრე. ეგ არაფერი, 4 კილი გავაკეთე სამ კუბზე, სამ კუბზე ვარ, სამ კუბზე ვარ. შემიძლია, ეხლა უკვე შემიძლია რომბებთან თამაშის, რომბებთან თამაში შემიძლია და აჰა, მოვკალი ძალიან მაგრად. ნუ ეს პირველად მოვკალი ერთ სურათში ჩემგან. ოპა, აქ ხპ ვინ ამახია ჩემ? აჰა, ამას მოვარტყი. მაინც მომეკლა. აქ პირველზე რა თქმა უნდა ვერ გავალ, 30 კილი აქ ტიპს. არ ვიცი, ვერ გავალ რა, სული ამ სიტყვის და მნიშვნელობით ვერ გავალ. ხო, ფერი გვიყენია ლავა. აა! მაგას საქმის დაჭირას არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ არა, თვინი თავის შვება, მაინც თვინი თავის შვება. ამ მომაყირავა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. როგორც იცით, ეხლა არის 6 საათი, საღამოს 6 საათი. აუ, ნახე, აი, თავს რა ცუდად ატრიალებს და ეხლა ამას დაერხა. ამოეფარები აქა. სად წავიდა? ზ დ, ზ დ ჩემი. ქართველიც გაიძრო ვიღაცა. აი ეხლა, აი ეს ვეფხვი მოკლათ. რავი ვეფხვია თუ ლეოპარდია თუ რავი რაღაცა. ვაიმე, აი ახლა გრომი, გრომი. აა! ზ დ რატო? ქართველი ვიღაცა გამოჩნდა და რავი, რა ილგანი ჩემთვის გაიტია, რაყი არა. აუ, მოვკალი ჩემი. დავაი ეხლა, აუ, რაილგანი მომწონს, რა თქმა უნდა მომწონს. ოპა, გავარტყი ესეც. ვაიმე, აქ პულიმიოტი რა, პულიმიოთა რა საქმე უნდა დაიჭირო, ახ შენ. რა ქვი არა ქვია ძმა. აუ, ეხლა მაინტერესებს გრაფიკით როგორ დაიდება ამ გადამღებით. გრაფიკით როგორ დაიდება. აა, მოვარტყი. I see you. ოი შენ. ამერიკელი ყოფილა ჯერ. ხო. აა ვნახოთ ეხლა ამ გადამღებით გრაფიკით როგორ დაიდება ეს let's play და ვნახოთ რავი როგორ მოგეწონებათ. ეხლა ამას უეჭველი უნდა გავარტყა მე, გავარტყე კიდეც. დავაკელი ყოველი შემთხვევაში. აუ, რატო რა ხპ-მდე მაინც მივიდე? აი მე ხპ. აუ ეხლა მოგიტრიალდი. აუ რა ნელა ატრიალებს ამ თავს რა. გავბრაზდი. ამ ხეს დავამთავრებ და უნდა გავიდე ეს let's play ძალიან პატარა გამოვა და რატო უნდა გავიდეთ იმასაც გეტყვით. იმიტომ რომ რაილგანს ვერ ხმარობ ხალხო. ვერ ვიღებ რაილგანით და ეხლა ამას აი ეს აქცეული მაინც მოკლა. აჰა, მოვკალი მე ის. აი ეხლა აი იქიდან თუ გავარტყი აი იმას ჩემ. არა რაილგანი რა თქმა უნდა კაი იარაღია, მე მაგაზე პრეტენზია არ მაქვს. უბრალოდ ესეც გავმაზე და აქ ამას მინა დაუდოთ. აჰა. ვერა რა, ვერა, რაილგანით რა თქმა უნდა. ვერ ვთამაშობ. 6 კილი გავაკეთე, 6 კილიზე მეტი ვერ გავაკეთე. რიკოშეტით რო ყოფილიყავ ეხლა გავტყნიდი რაღაც ქვია. ამერიკელების მთელი ბანდა აქ. ნუ ბანდაში ეხლა მე რას გულისხმობ? აი ასე ახლა სად წახვედი, სად წახვედი, გამოდი. გავაცილე, ვერა. არა, რაილგანი გეუბნები თავისა შვება რა. აი ეხლა ეს თუ მომარტყა. გამოდი აბა ვაჟკაც. ო ეგ ეს გავამაზეთ. დაბლა ხმაურია იმენა ხეცუი და ამას ე ვერ გავარტყი, ვერ დამაცა ეს რა. ბიჩ. აუ, 6 წუთია თამაში დასრულებამდე. უი, მე 6 კილი გავაკეთე რა. კაროჩე, დღეს ჩემ იმაზე არა ვარ რა. გამაზე რა. ე რატო? რაილგანს ვერ ვიტან ხალხო, ვერა და გეხვეწებით აღარ მთხოვოთ რომ რაილგანით ვითამაშო, ვაფშე არავინ აღარ მთხოვოთ. მაგარი გავბრაზდი ეხლა რომ ბევრ კილებს ვერ ვაკეთებ, ეს არის ჩემი ბრალი და გავარტყა რა, გავარტყი. დავაკელე მაინც. ეს არის ჩემი ბრალი და არა თქვენი, უბრალოდ გთხოვთ რომ აღარ მთხოვოთ რაილგანით გადაღება. აღარ. ესეც გავმაზე. აა! ვერ ვიტან სრული ამ სიტყვის და მნიშვნელობით, ვერა. კაი რა, კაი რა. მაგარი ნერვები მომეშალა ეხლა. 6 კილზე მეტი ვერ გავაკეთე. კაი რა, ეგრე როგორ შეიძლება ჯერ? რაილგანით თამაში და გოლდი, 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 გოლდი სად ვიპოვო ეხლა მე აქ? დან დან დარან და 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 დან დან დარან დარა დარან დან გოლდი ჩამოვარდა ო სად არის გოლდიო? სად არის გოლდიო? ამას ვერც ერთს ვერ ავიღებ, გოლდსაც კი ვერ ავიღებო. წავიდა ეხლა ვიპოვო ტოჩკა, სად არიან ესენი? გოლდი სადაა ხალხო? აი გოლდი. ეგე გოლდი. გოლდი ვერ ავიღე. რა მაგარი გამიხარდა, იცით, იმენა გოლდი ვერ ავიღე. ფუ თქვენი. გოლდი ვერ ავიღე, გამიბრაზდა. აა! წავიდეთ ეხლაო. არა და რა ახლოს ვიყავი გოლდთან, არა აი რა ახლოს ვიყავი, მაგრამ რაილგანი და ვასპით რა უნდა მექნა. მაინც ვერ ავიღებ ყოველ შემთხვევაში. აჰა, ამას გავარტყი, ეხლა ხოდზე მოვედი, რაღაც გოლდი ჩამოვარდა, მოვედი ხოდზე. აი, სულ არ მეგონა, მგონი მე კიდე გოლდი რომ ჩამოვარდებოდა. აჰა, გავარტყი, მოვკალი. ტრუპია ჩემი. ჩემ ხელში ხარ ტრუპები, თქო ვირეს დავმაიმ ეგ მგონი. აუ kill in the gold box fuck uns. გიჟები არიან ესენი. რა გაბლატავებ შენ? მამონტო შენ არის გოლდი არა? შენ ამაცალი არა? ვირის თავმაიმუნო შენ. ხო, რავი, ეხლა მგონი გადავწყვიტე რომ შემდეგ ხელში ხო არ დავშვი თქო. ეხლა სამი ტყვია უნდა ბიჭო ჩემი თან ამას და ეხლა შეივსება. ავიმატე ხპ. აუ! აი ამან აგვაცალა ჩვენ გოლდი, თქვენ დებილებო თქო. რაც გოლდი კაია გამოჩნდა let's play-ში. ხო, ერთი რაღაცა უნდა გითხრათ რა. არც ერთი let's play-ში გოლდი არ მაქვს აღებული, მინდა გითხრათ. წამებია დარჩენი თამაში და ვა, 7 კილი გავაკეთე. იო, იო, სკი, იო. ო, წამებია დარჩენილი აქ, იმედი აი ამას მაინც მოვკლავთ, აი ეს. ო, იო, მოვკალი. ახლა ფიქრე ხო არ დავრჩე თქო, რავი, რა ილგანი ცოტა დამბევას, ხო იცი, ხო არ დავრჩე ახლა. მათ რა თქმა უნდა იმებს ვერ ვაკეთებთ, კილებს ვერ ვაკეთებთ, მაგრამ რავი, აი, ზრდაბედის მონახევრია, წავიდეთ ახლა და მომენტ. აჰა, გავ. იმენა მოვკალე. ვა, 28 კრისტალი მომცა. თან გოლდიც ვერ ავიღეთ, მამონტმა აგვაცალა ჩვენ გოლდი და მაგას იასნა ვერ შევახტებოდი ახლა თავზე და მოდი, ვიფიქრე, მოდი გავაგრძელოთ რა თამაში, გავაგრძელოთ ამას. გავაგრძელოთ. ეხლა შენ რა გინდოდა? აქ გამოდი. ვერ ავაპეტკე. შავტი მიტრაკებს აქედან. აა! აუ! ფული მიოდი. ხო, პულიმიოტს რაც შეეხება, პულიმიოტით გადავიღებ, რა თქმა უნდა, let's play-ს, აუცილებლად გადავიღებ პულიმიოტით. აბა ისე ხო არა ვარ ახლა. პული ყველა იარაღით გადავიღებ პულიმიოტი რა, პულიმიოტი ერთ-ერთი საოცარი, ძალიან მაგარი იარაღია. ნუ მე თუ მკითხავთ რა, მე თუ მკითხავთ ეხლა შენ რა გაბლატავებს ერთი? აი შავტი. აუ, შავტი რა. მოდი, ვითამაშოთ, აუცილებლად გავაგრძელებ თამაშს, იმედია გოლდი იქნება. აი, ნახეთ, გადავედი. შემდეგ რანკ და გოლდი იმენა ჩამოვწვიდო და აა, ეს როლი მოასწარი? ალბათ ვერა. ხო, წავიდეთ და ახლა ვიპოვოთ რა გოლდი, გოლდი რაღა და ვიპოვოთ კი არა და კაროჩე, ეხლა მე ამას ავიღებ, დედეს ავიღებ. ვინ აგაღებინებს დედეს? აი ხო გააქვს აღებული, რა გატო გვახი ასე ვთქვათ რა. რაღატო აგვახიე რა. კაი რა. ესე ნუბებს ვერ ვიტან და ეხლა ამას აა! ვერ მოკლა. იმენა ისტერიკებში ვარ რა, გარდა იმისა რომ გოლდი იყო რა, გარდა იმისა რომ გოლდი იყო და ო მოიკალი, იო, იო, მოკალი, იო. წავიდე, ესე იგი, რაილგანით რომ მოვკლა მოწინააღმდეგე ძალიან დიდი შენ ბიჭო. ვეღარ დავუნე მინა მინდოდა დამედო ამისთვის და ვეღარ. რაილგანი ნელა ატრიალებს იმას და იმედია კიდე ერთი გოლდი იქნება. ნუ გოლდი რო ორი გოლდი რო იყოს რა ძმეში აუ რა მაგრა გამისწორდება ჩემი კაი. თქვენ ძმობას გეფიცები და გავარტყი, გავარტყი ჩემი კაი ნიკალაი და აუ ვასპზე არ გადმოიტანო ყურადღება რა. აი გავმაზე. აა! მე მეგონა ავახევდი კილს. არა, რატო რა, რატო? აი მე აი ეს 12 წუთისა ეს ხელი ვითამაშებ და უნდა წავიდე უეჭველი სრული არ შეტყვის და ნუ განა ვინმე კომპიუტერიდან მაყენებს ან რაღაცა და ამას მოუტრიალდები მე რა და ნახე რა თითქოს ფრი აა! რატო რა, აი რატო ლევანი, რატო რა, რატო არ გამოხვედი უკან და რატო არ ესოლე და თვლიპე ტოჩკაში ეგრევე. მაგარი ნერვები მომეშალა ეხლა, მაგარი ნერვები, რაილგანი არის ძალიან ნერვებზე მოსაშლელი იარაღი და ოპა, გავარტყი ამას, სმოკია ეს და თუ არ ვცდები და ეს ვაიმე ეხლა ვინ დაგაცდის, რა თქმა უნდა, არავინ დაგაცდის და რა ვითამაშოთ, რა ვითამაშოთ და გავაგრძელოთ თამაში. ეს ახალი გადამღებიც ეხლა შევამოწმო მე. აუ, გავმაზე რა! მაგარი ნერვები მეშლება, გეუბნებით რომ რაილგანით არ ვიცი თამაში. პროსტა ეხლა მეთქი შევალ რაღაცა რაილგანით არ მithამაშია და გადავიღებ ხო, მაგრამ აი. იო, გავარტყი. ეხლა აქ მივიდეთ, მივეპაროთ ჩუმად, არავინ გავიგოს. ვოკალი. აიო, აჰა, რაილგანი დაგვადგა და აი, ბოჩკაში ვთხოლი ეგრე. ხო, კაი, ეხლა აღარ გვინდა ბევრი იუმორი, ძალიან ცუდ ხასიათზე ვარ, იმიტომ რომ ჯერ ერთი გოლდი გავმაზე, ვერ ავიღე. აა და მეორეც კიდევ რაილგანით ვერ ვთამაშობ და ავაცილე. ძალიან მაგარი ვარ, ავაცილე, ხედავთ, ავაცილე. ფონდი მიწევს ორი კილი გავაკეთე, აქ პირველ ადგილზე ვერ გავალ, რაილგანით ვერც ერთგან ვერ გავდივარ პირველ ადგილზე და მაგარი ვერ ხო. ბრონი საკაიფოდ მაქვს, ამას მოვკლავ, მოვკალი. აი, მოდით აქ, უნდა დაგთოლოთ. აუ, მინები 70 დამრჩა, ნიტრო 97, 104 დდ, ბრონი 46 და ხპ. გამოდი ახლა. აუ, გავმაზე. ე რატო ლევან, აი რატო რა, მოდი აქ, სადა ხარ? სანამ ის გამოვიდა ფხლიპა ტოჩკაში. კაით რა, კაით რა. რანაირად იციან ხოლმე რა, გამოვა უნდა მოკლა ხო? ე მხლიპავენ ტოჩკაში და შენ რა გინდა ბიჭო, რა გაბლატავებს მანდა მოგარტყი ტოჩკაში ეგრევე არა. აი რო ვიყო ეხლა აქ? რიკოშეტით, გამოდი, გამოდი აქ. როგორ მომკლა ამის ეხლა ნერვებზე ვიშლები უკვე, როგორ მომკლა? ვა, ეს არის ჩემი ყველაზე ხმაურიანი let's play. და ამას ეხლა იმედია მოვკლავ. გავმაზე. მე მეგონა მიაწვდებოდა რაილგანი და გავმაზე. ეგეც გავმაზე, კაით რა, აი სრული ამ სიტყვის და მნიშვნელობით ვერ ვთამაშობ რაილგანით, მოდი ასე ვთქვა და ვეღარ გავუშვი სხივი რაილგანისა. ხო, შენ ხო, ეხლა ფაქტონ ქეფთურე მქონდა თუ ქაფთურე, რიც ვიღებდი მე let's play-ს, რიც ვიღებდი და თურმე ის მე ხმას მიცვლიდა. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი ხმით არ ლაპარაკობდა, ეს ხმას ცვლიდა და სხვის ხმით ლაპარაკობდა. ეხლა ვნახოთ თუ როგორი იქნება ნაღდი ჩემი ხმა, ეს მგონი არ ცვლის ხმას სრული ამ სიტყვის და მნიშვნელობით. აჰა, ამან ვხოლიპე ტოჩკაში, ამანაც ვხოლიპა, აუ, მაგარი ნერვები მეშლება სრული ამ სიტყვის და მნიშვნელობით. მე შევიტან, ხო, რა უნდა მეთქვა, მე მინდოდა გადამეღო პეს 2011 და რაილგანი და მე დავასწარი და ვერ მოვკალი და ეხლა ვინ დაასწრებს ვნახოთ, ლევანი თუ ისა. რას ქვია ვინ დაასწრებს ე? მომკლეს. ხო, მე ბევრი გაბრაზება არ გვინდა ეხლა ჩვენ, ეს არის ჩემი ყველაზე ხმაურიანი let's play და დღეს უკვე რამდენი გოლდი ვერ ავიღე და ის იმას მოვარტყი დავაკელე მაინც 8 წუთია თამაშის დასვენამდე, იმედია გოლდი იქნება კიდევ ერთი. ღმერთო შენაქენი რო იყოს გოლდი. მე რებს ვიდე რა ღმერთო, ღმერთი და გოლდი რა შუაში. ხო. 7717 კრისტალი მაქვს ხალხო. ეს უკვე ჩემთვის დიდი ის არის და ეხლა მენანება რო აი რიკოშეტზე დავხარჯო ეს ყველაფერი. მენანება, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მენანება. და რატომ მენანება გეტყვით? რიკოშეტზე მერც ვა ჯერ ერთი იმიტომ რომ ამას ვერ მოვატრიალებ. ვერ გავუშვი. კაროჩე რა, სამი კილი გავაკეთე. თუ გინდათ დამცინეთ, თუ გინდათ, რავი, იყვირეთ, თუ გინდათ რაც გინდათ ისქენით. ვერ ვთამაშობ, ეს არის ჩემი ბრალი, ვერ ვთამაშობ. ჩემი ბრალი, იმიტომ რომ არ ვიყიდე ეს ვაიმე ქათამი რაილგანი, სრული ამ სიტყვის და მნიშვნელობით. ხო, ეხლა წავიდე და მოვკლავთ ვიღაცა კაცი, მაგარი გავბრაზდი ეხლა და აი მოვკალი, ვერ მოვკალი კი, მოვკალი კი, მოვარტყი უფრო სწორად. აუ, რატომ მე ეს ვულკანი მე რატომ ხვდება? აი 7 წუთიც გავძლო რა, 7 წუთი და გოლდი ნეტა იყოს ამ იმაში, ნეტა იყოს გოლდი. აა რა იყოთ ბიჭო, რამ გაგამწარათ. აჰა, ო, ჩემი, იო, სკილი გავარტყი, ჩემი რა მაგრა გავარტყი. მომიკლა მაინც უფრო მაგარი იქნებოდა იმას, სად გავარტყი? პირველად გავარტყი მაგ მანძილზე. რაილგანით თორე ისე შახტით. ოიო, გავარტყი. იალა შეივსე მალე, შენ დაიტენე. რატო გადახვედი იქ? მე ხო გესროდი ახლა და მოკლავდი. აუ ეს პულიმიოტი ჩემ. იო, გავიდა. კაი რა, აი კაი რა. შეიძლება იარაღი გამოვცვალო, მაგარი ნერვიოზი მომიშალა ეხლა და არა, არ გამოვცვლი. მაინც ბოლომდე რა ერგანი. ნუ ეხლა თქვენი გულიზე, რა თქმა უნდა, თქვენი გულიზე. აა! თქვენი გულიზე არ გამოვცვლი, იმიტომ რომ ვიცით რომ ვიღაცებს გიყვართ რაილგანი, თემურ გვარაძესაც უყვარს და თუ ამ ვიდეოს ნახავს თემურ გვარაძე. რავი, მაგისთვის ვთამაშობ ამ რაილგანი და მაგარი ფანი ვარ მაგისი და მეტი რაღა გითხრათ და ეხლა შენ ო, გავატყვი, იო. აა აუ, მეთქი მიაწვდება მე, აი მესროლა, აი ჰანტერისთვის მესროლა, ეხლა გავარტყავდი ტოჩკაში ეგრე. ხო, შემდეგ let's play გამოვა Twins-ი ჰანთერით, იმიტომ რომ არ მითამაშია დიდი ხანია Twins-ით და რავი, მეტი არც არაფერი არ მაქვს სათქმელი და ფერი გვეყენება Holiday, Holiday ვისაც არ გიყვართ. გენაცვალო ჩემი თავი, იმიტომ რომ მეც არ მიყვარს. უაიო, გავარტყი ჩემი. აუ, რა მაგრა გამიხარდა, თქვენ ძმობას ფიცა ვარ, მაგრა გამიხარდა, რომ აი მხელა იმიდან, ნახე, ხუთი კილი გავაკეთე, აა, ოთხი. აა, გამიხარდა მაგრა, რომ აი ესე მოვკალი მაგხელა მანძილს. ჯერ ერთხელაც არ ამიმინუსებულ ვარ. გავატყი, იო. აუ არა რა, პულიმიოტი რატო მე გაეძრო ჩემ გოლდი იყოს რა, მეორე გოლდი მაინც ვნახო let's play-ში. ხო, ვნახო let's play-ში თან იმ გადამღებით. ო, გავარტყე იგივე ტოჩკაში, დღლა მივარ. ამას უნდა ორი ტყვია. აჰა, მოვკალი. იმ გადამღებით ჩემი მაუსი ჩანდა და ვნახოთ ახლა ჩემი მაუსი გამოჩნდება თუ არა ამ გადამღებით რაღაც. გამაზე. ო, იო, მოდი აქ. რატო რა, ნიტრო ავახიო მაინც. ავახიე კი არა. მოვარტყი. მაგარ მიხარია, კაროჩე, რაილგანით რო ვთამაშობ. მაგრა მიხარია რომ ვიღაცებს ვკლავ და უმწარებ სიცოცხლეს. ეხლა აქედან ვიღაცამ დაარტყა, იმი რომ მხია ცი. ჩემ ფეხებს მიზავ მე. ოპა, არა, დარტყმა აქ იმენა ამან მოკლა. ხპ არა მაქვს, თორე ავიმატავდი, გავნარავდი, იმენა მხეცი ვარ. ნარევში, ნარევის დახარჯვაში მე ვარ. ვიცი. ვის არ უყვარს ნარევის დახარჯვა, ხო? ამას წინათ. მოგიყვებით ხა მაგარ სასაცილო ამბავს. მოვკალი, არა ამინუსოთ რა. ბიჭო, ლევან გეგლაშვილი არ მინუსდება. ხო გითხარით, არ მინუსდება თქო ეხლა. კი, მოვადრიალო მაინც, ავდგები ფეხზე. ხო. აჰა, კაია. წეღან ვიყავი, ვთამაშობდი, სანამ სამ კუბზე გადავიდოდი. წეღან გადავედი 1:15 20. არა, 1.5 საათი. წეღან ვთამაშობდი ჩემთვის, მშვენივრად კარგად და ვიღაცამ მომწერა, რომ შენი ტაკი მომეციო თორეო, ჩემს სიძეს ვერ ტყვი და დაგბლოკავსო. რა შენ სიძეს ეტყვი მეთქი, ჩემი სიძეო ტანკი ონლაინისო ის არისო ადმინია და დაგბლოკავთ ყველას, ვინც თქვენ ტანკებს არ მომცემთ. ერთ შენი ნომერი მითხარი მეთქი რაღაცა ვეჩალიჩი მერე. ვინ შენი სიძე დაგბლოკავს, გაგიხევ თავში ლაწირაკო ბავშვო მეთქი და კაროჩე თურმე ეგ ყოფილა პატარა ბავშვი და ყოფილა 17 წლის. მე ამჯერად ვარ 13 წლის. და ბევრი ვებლატავე ძალიან. აჰა, ვერ მოვასწარე. ბევრი ვებლატავე ძალზედ ბევრი ვებლატავე და გამოვიდა ისე, რომ თურმე პატარა ბავშვი ყოფილა, მომწერა მე 17 წლის ვარ, ყოფილა თურმე 11 წლის. მელაპარაკა ძალიან ბევრი. მელაპარაკა ძალიან ბევრი, ეს ბონი ავიღოთ. მელაპარაკა ძალიან ბევრი და შემდეგ თავის ძმამ მომწერა, რომ იზვინიო ძმაო, მეო ამ ბავშვის ძმა ვარო და ამიხო არ შეგაგინაო. ჯერ ერთი რომ მელაპარაკება ეგრე, ტანკი მომეთორე, ჩემ სიძეს ვეტყვი. შენი სიძე რა, ის არის ვიღაცა. აუ, ეხლა გონი გაჭედა სერვერს. გონი გაჭედა სერვერმა, გონი კი არა გაჭედა სერვერმა და ამის, გადავჩით. გადავჩით, აღარ გავუჭედია. და შენი სიძე ის კი არის რა. თან ერთს წერდა ფული ჩამირიცხე ტანკებზე თორე ისაო და. არა მაქვს ფულიო ესე წერდა რა, არ მაქვს ფული რა ჩაგირიცხო, არ მაქვს ფულიო და არ მაინტერესებს ჩაგირიცხოთ, მოდი დაგბლოკავ ბანს დაგადებ ვეღარ შეხვა შენ ტანკშიო, თან ის კიდე გენერალ სემუსი კი არა, ორრომბიანი იყო კაროჩე ის ტანკი რა. ვის ეუბნებოდა არა მაქვს ფული რაღაცა და ორრომბიანი იყო. გაგიხეთქავ თავს და ჩამირიცხე ფული და არ მაქვს ფული როგორ ჩაგირიცხო და კაროჩე ატყდა ერთი ამბავი და ჩაგირიცხავს მეთქი მერე მე ვიწერია და შენ მომეცი ახლა შენი ტანკი კაი ტანკი ყავსო ორკუბიანიო. რა ტანკი მოგცემ და ეგ წავიდა ეგეთი ამბავი რა. ჯერ იცი რომ ეუბნება ეგეთ ბავშვებს, პატარა ბავშვი, რომ ეუბნება ეგრე, მომეცი თორე გაგიხევ თავს და კაროჩე რაღაცები. როგორ შეიძლება, აი როგორ შეიძლება რა. არ ვიცი, რავი ეგეთი ბავშვები სად იბადებიან, როგორები არიან, როგორი აღზრდილები არიან. ამას მოვარტყი. რავი, მიხარია, კაროჩე მიხარია რა. მიხარია რომ რა ილგანით ვთამაშობ და იმედია ეხლა ამას მოკლა და გავუმწარი სიცოცხლეს ვერა. ვერ მოკალი, გავმაზრდი, ამან შენ როლის ტრიალი სად ისწავლე ბიჭო, არ გასწავლის როლის ტრიალები. წამებია დაჩანით თამაშის დასრულებამდე და შეიძლება ეს ჩვენ ეხლა ჩვენ ერთმანეთს დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ ეს let's play აუცილებლად უნდა დავდო. ოპა! გავარტყი ეგ ტოჩკაში შეუსროლე. ო რა ეგ კაია, იმიტომ რომ ატარებს ტანკში. და მგონი სერვერმა გაჭედა, არა, არ გაუჭედია. ხო, როდესაც მორჩება ჩვენი თამაში ამით დასრულებულია. აი და რატო ჭედავს ხოლმე ახლა სერვერები გეტყვით. 19 კრისტალი გამოვიტანე. რატო ჭედავს და იმიტომ რომ გადაიტვირთება ხოლმე ძალიან ნახე რამდენი კაცები ვარ და ხო, და გეტყვით ეხლა რაღაც. ჩვენი let's play ამით დასრულებულია, ეს იყო ჩემი მე-13 let's play, ყველას გემშვიდობებით, აბა კარგად. ამან მოგვაყარა უცებ, ხო, ყველას გემშვიდობებით, აბა კარგად. რაც მთავარია, ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დამილაიქეთ და subscribe-ი არ დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ მე subscribe-ს ვაგროვებ და ჩვენი let's play ამით.